Shalva Kereselidze კიდევ ერთი მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც ქართული ოცნების სახელით მცხეთამთიანეთში იყრის კენჭისის მხარის გუბერნატორი იყო და რეგიონის პრობლემებს იცნობს. Კერესელიძის პრიორიტეტები მაღალმთიანი სოფლების მოსახლეობაზე ზრუნვა, დევნილების პრობლემების და მცხეთაში მორატორიუმის საკითხის მოსახლეობისა და სახელმწიფოს ინტერესის თანხმობრივი მოგვარება. Თისკაცი ვარ და მე ვიქნები ჩემი რეგიონის, მცხეთამთიანეთის რეგიონის ძალიან ძალიან დიდი ლობისტი. Მცხეთამთიანეთის ლობისტი აქამდეც იყო, როგორც ამ მხარის გუბერნატორი, თუმცა ახლა ორი წლის შემდეგ იქ მცხოვრებლების ინტერესების დაცვას საკანონმდებლო ორგანოდან შეეცდება. შალვა კერესელიძის თქმით, იქნება აქტიური მაჟორიტარი დეპუტატი. Მაქსიმალურად ვეცდებით და ვებრძოლებთ იმაზე, რომ ფინანსური რესურსები იქნება, სხვადასხვა სახის დახმარებები იქნება, აქტივობები იქნება საკანონმდებლო დონეზე თუ სხვა, მაქსიმალურად იყო აქტიური, რათა მეტი და მეტი სიკეთე მოუტანო რეგიონს. გაკეთებულ საქმეებზე ბევრი ლაპარაკი არ უყვარს, თუმცა ამბობს, რომ ამ ორი წლის განმავლობაში მართლაც ბევრი რამ გაკეთდა, განსაკუთრებით მაღალმთიანი სოფლის მოსახლეობისთვის. ამ მხარის პრობლემებს ყველაზე კარგად იცნობს და იცის, რა სჭირდება მცხეთამთიანეთს კიდევ უფრო განსავითარებლად. Problemები, რომელიც მცხეთამთიანეთის რეგიონში შემავალი ოთხივე მუნიციპალიტეტისთვის არის საერთო, ეს არის წყალმომარაგება და საგზაო ინფრასტრუქტურა. უპირველესი ამოცანა იქნება, რომ ეს მორატორიუმის საკითხი მცხეთაში ჩვენ გადავწყვიტოთ დადებითად. არ შემიძლია არ თქვა დევნილებზე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი კომპაქტური ჩასახლებები არის მცხეთის მუნიციპალიტეტში. გზები მოუწესრიგეთ, სკვერები გაუკეთეთ, სანიაღვრის სისტემები, გარეგანათებები, ახალი საბავშვო ბაღი აუშენეთ და სწორედ ამ მიმართულებით ვაპირებთ ჩვენ, რომ გავაგრძელოთ მომავალში. 400-ზე მეტ სოფელში უკვე იყო. მოსახლეობას ყოველდღურად ხვდება, მათ ვისაც აქამდეც ხშირად უსმენდა. დღეს კიდევ ერთი ასეთი შეხვედრა გუდამაყარში გამართა. მოსახლეობა კარგად ხედავს, რომ მართლაც პარტია ქართული ოცნება და საქართველოს მთავრობა ძალიან მონდომებულია, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოკლე დროში გადაჭრას და გადავჭრათ ის პრობლემები, რაც მათ აწუხებთ. თუმცა ბევრი რამე მოგვარდა, მარა კვლავ რჩება ბევრი რამე მოსაგვარებელი. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის იმედი აქვს ამ მხარის მოსახლეობას, მათ ვინც საქმეში შალვა კერესელიძე როგორც გუბერნატორი უკვე გამოსცადა. სოფელ კიტოხისთვის განსაკუთრებით სასიხარულო ყველა საჭირო სტანდარტით აღჭურვილი ახალი სკოლა, რომელმაც წლევანდელი სასწავლო წელი 7 მოსწავლით დაიწყო. Თუ რამე პრობლემა ქონდა ხოლმე, როდესაც გუბერნატორად მუშაობდა, ხშირი შეხვედრები ქონდა რაიონში და პირველი მადლობა საერთოდ ამ ჯგუფის ადამიანს იმით უნდა უთხრათ, რომ გაგუცნა აქტიური მონაწილეობა მიიღო გოდერძი ჩოხელის სახლ-მუზეუმის გახსნაში და გააცოცხლა ეს ხეობა. არჩევნებამდე 36 დღე დარჩა. 31 ოქტომბერს გაირკვევა ყოფილ გუბერნატორს, გამოუცხადებენ თუ არა ნდობას. თავად შალვა კერესელიძე კი საკუთარ ხალხში დარწმუნებულია და არჩევნებში პირველივე ტურში გამარჯვების იმედი აქვს.